Pe Tbilisis municipalitatis mtavrobis khdoma gaimarta. Titulloba gvaqs dedakalakshi, teli amkhnis ganmulobashi uke meekhse dghia. Tolos kalakshi da sabamisi samsakhurebi 24 saatian rejimze arian gadasulebi maksimalurat mobilizebulia. Qvela mimdinareobs gatsmen samshavoebi. Gargouli problemebi da sheperkhebebi sheikna shemoertebul soplebshi arsebul kuchebze ziritadat es iqo neuradi kuchebi chekhebi shesakhoebi sadats titulobam shekhna gargouli problemebi tumtsa ratkma unda tvin servis grupi gamgeobebi da chveni kontraktori kompaniebi უკვე მეექვსე დღეა 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით დღე და ღამე მიმდინარეობს ქუჩების გაწმენდა მიმდინარეობს ტექნიკური მარილის დახრა ამ ხნის განმავლობაში 5000 ტონაზე მეტი ტექნიკური მარილი იქნა გამოყენებული უხედავთ რომ დღესაც თოვს თბილისში შესაბამისი სამსახურები აგრძელებენ მუშაობას გარკვეული პრობლემები შეიქმნა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილების თვალსაზრისით. გარკვეული შეფერხებები იყო, თუმცა ცენტრალური გზები მაქსიმალურად ცდილობდით, რომ ყველგან გაწმენდილი ყოფილიყო. დარჩენილია მეორადი ქუჩები, ჩიხები, შესახვევები, აქაც მიმდინარეობს სამუშაოები, თუმცა გარკვეულ პრობლემებს ვაწყდებით. ეს არის ავტომობილები, რომელიც ქუჩაში არის დაყენებული და ტექნიკა უბრალოდ ვერ შედის და ვერ ახორციელებს სამუშაოებს, ეს გარკვეული პრობლემებია და მე მესმის იმ ადამიანების, სადაც ჯერ ვერ მივედით იმ კონკრეტულ ქუჩებზე, ჩიხებში, შესახვევებში, როგორც დაახლოებით 750-მდე ქუჩა, შესახვევი და ჩიხი არის წნეთი, დაბახმელა, კიკეთი, კვესეთი, კოჯორი, 10-მდე ჩამონათვალი არის და გარკვეულ პრობლემებს წარმოადგენს. ყველა მობილიზებულია და მიმდინარეობს სამუშაოები. სამუშაოების შეფერხებას ასევე იწვევს გადაუღებელი თოვა, რომ თოვს გადაუღებლივ, იმიტომ რომ იწმინდება ქუჩა და რა თქმა უნდა, სანამ მანქანა ჩაივლის და ამოივლის, უკვე დათოვლილია ქუჩები. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ არ ჩერდებით და მაქსიმალურად ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ პირველ რიგში ცენტრალური ქუჩები იყოს სუფთა და საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა უპრობლემოდ შეძლოს გადაადგილება. მთელი ამ დღეების განმავლობაში ცენტრალურ ქუჩებზე საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ გაჩერებულა. ჩვენ იცით, რომ დაწყებული გვაქვს ჰუმანიტარული ტურტების შეგროვება უკრაინელების მხარდასაჭერად, პუშინი იმყოფებოდა თელიაშვილის ქუჩაზე და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ვისაც გაქვთ სურვილი ჩაერთოთ ამ პროგრამაში და ამ პროცესში, დავეხმაროთ უკრაინას, დავეხმაროთ უკრაინელებს. თელიაშვილის 5 ნომერში ჩვენ გვაქვს სივრცე, ლოჯისტიკური სივრცე, სადაც ვაგროვებთ ჰუმანიტარულ ტვირთს. ეს არის პროდუქტები, ეს არის გასაცმელი თბილი, სხვადასხვა სახის ჰიგიენური პროდუქტები და შემდეგ ხდება ამ ყველაფრის გაგზავნა უკრაინაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა ასევე გამოვეხმაურო ერთ ძალიან კარგ და მნიშვნელოვან პროგრამას. ეს არის უსახკაროების დაკმაყოფილება საცხოვრებელი ქართებით. ეს იყო ჩემი საარჩევნო დაპირება და ჩვენ ამ მიმართულებით უკვე კონკრეტული ნაბიჯების გაზრდა დავიწყეთ და უკვე ვაკმაყოფილებთ ოჯახებს, რომლებიც საცხოვრისის გარეშე არის დარჩენილი. 400-მდე ასეთი ოჯახია, რომელიც რა თქმა უნდა ამ წლების განმავლობაში დედაქალაქის მერიას ქირით ყავს გაყვანილი და ყოველწლიურად მილიონობით ლარს ვიხდით ქირაში იმისთვის, რომ ეს ადამიანები ქუჩაში არ იყვნენ და უზრუნველყოფილი იყვნენ საცხოვრებელი ფართები. სტადია გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ესეც ჩემი საარჩევნო დაპირება იყო, ჩვენ ვასრულებთ ამ დაპირებას, რომ არც ერთი უსახკარო თბილისელი არ იქნება მუნიციპალური საცხოვრისის გარეშე. ყველა იქნება დაკმაყოფილებული. დღეს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა კიდევ ერთი ოჯახი დავაკმაყოფილოთ და გადავცეთ საცხოვრებელი ფართი. გარდა ამისა, წლის განმავლობაში 60-მდე ოჯახი გვეყოლება დაკმაყოფილებული, ხოლო მომდენო წლების განმავლობაში მთლიანად 400-ვე ოჯახს დავაკმაყოფილებთ. გარდა ამისა, ვისაც ანალოგიური პრობლემა აწუხებთ უსახკარო სტატუსის მისაღებად, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მიმართოთ გამგეობებს, შეგიძლია მიმართოთ ჩვენი სოციალური ჯანდაცვა და სოციალური საქალაქო სამსახურს და მიიღებთ ზუსტ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა დოკუმენტები არის საჭირო იმისთვის შესაძლებლად, რომ თქვენ ეს სტატუსი მიიღოთ. ხერსონში საკვებისა და მედიკამენტების მარაგი თითქმის ამოწურულია. ამის შესახებ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა ოლეგ ნიკოლენკომ სოციალურ ქსელში განაცხადა.
Misit Kmit Kalaki, Hersoni, Samasiata, Siani, Mosahle, Obit, Humanitarul, Catastrofist, Sina, Shia, Rusuli, Armii, Blok, Adis, Gamuromelic, Orik, Ira, Grizel, Deba, Nikolenkos, Kmit, Ruseti, Uar, Sambob, Saeva, Kuacio, Derepnis, Gahsnaze, Rusul, Madzaleb, Madne, Prop, Etrovskis, Olkshi, Kalak, Paulo, Gradze, Saraketo, Ierishi, Mitanes, Informacia, BBC, Aurceleps, Gaurcelebuli, Informacii, Daihupa, Erti, Adamiani, Aseve, Taudas, Mishe, Degat, Ganat, Gurda, Paulo, Grad, Oris, Rkinixis, Sadguri. Arda uiglebit, davisonebt mașin, roca gavi marjubt, eski namdulat mohteba. Amis shesakheb Ukrainis prezidentma Volodymyr Zelenskim video mimartvashi ganatsxada prezidentma Ukrainasa da Ruset choris mimdinare molaparakebebze isaubra. Vagrzelebt mushaoba svadasva doneze rom Rusets am sastiki omis shetsveta vaitsulot molaparakebebshi Ukrainis tsarmomadgenlebi titmis qovoldghiurat monatsileoben. Es zalien rtuli zogjer skandaluria, magram nabijnabij tsin miwitsat ganatsxada Zelenskim. Misivet kmit განსაკუთრებული ასპექტი უსაფრთხოების გარანტიებია, როგორც ზელენსკიმ აღნიშნა, უკრაინის უსაფრთხოების გზა გაამყარებს აღმოსავლეთ ევროპის უსაფრთხოებას. ნატოს და დიდი შვიდიანი სამიტის წინ ვაგრძელებთ პოზიციების კოორდინირებას. მთავარი ასპექტი ეს უკრაინის უსაფრთხოების გარანტიებია. Სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ ყველა მეზობელი ქვეყნისთვის. Უკრაინის უსაფრთხოების გზა გაამყარებს აღმოსავლეთ ევროპის უსაფრთხოებას. Მინდა ასევე მადლობა გადაუხადო საბერნეთის საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელიც პირველია ევროპულ ოფიციალურ პირებს შორის, რომლებმაც სურვილი გამოთქვა მხარი დაუჭიროს ჩვენს ჰუმანიტარულ კორიდორებს მარიუპოლში, იმისათვის რომ გადავარჩინოთ ჩვენი ხალხი. BBC-ის ცნობით ბირთულ იარაღთან დაკავშირებით რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივნის დიმიტრი პესკოვის მიერ გაკეთებულ განცხადებას სახიფათოს უწოდებენ პენტაგონში. პენტაგონის პრესპიტერის ჯონ კირბის თქმით ეს არ არის ის, როგორც პასუხისმგებლიანი ბირთული ძალა უნდა მოქმედებდეს. ამასთან ჯონ კირბის თქმით პენტაგონს ამ დრომდე არ დაუფიქსირებია არაფერი ისეთი, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს სტრატეგიული შემაკავებელი პოზიციების შეცვლისკენ უბიძგებს. Pentagonis informațiit Ucrainași șeceril rus samhedroebs aramarto sakvebisa da sabrzolo masalebis deficiti aqt aramet khomaldebistvis saqvavi da jariskatsebistvis tvili tansatsmelits aragt Pentagonis ert-erti magalchinosnis informațiit mashtaburi operatsia erti tve agrzeldeba da rusebs jer kidev aragt gadajrili resursebis shevsebis problema. Misive tkmit es problemebi omis daqvebidan erti qviris shemdeg gachnda. Mat saqvavis problema zvashits ki aqt shetsuxebuli arian rom khomaldebs saqvavis tver amarageben ganatsqada Pentagonis წარმომადგენელმა და აქვე აღნიშნა, რომ რუსებს კომუნიკაციის პრობლემებიც აქვთ. Ucrainis prezidenti Volodymyr Zelenski 24 marts video konferentsiis rejimshi NATO-s samitshi monatsileobas miigebs informatsias ukrainuli media avrtseleps. Ukraina samitshi aktivur monatsileobas miigebs ra formit jer ar chamouqalibebulvart. Sumtsira es ikneba prezidentis mimartva maksimumis sruli chartuloba ratkmaunda video formatshi. Ganatsxada prezidentis presmdivanma Sergei Nikiforovma. 24 marts Brusselshi NATO-s samiti gaimarteba, romelsats Amerikis sheertebuli shtatebis prezidenti Joe Biden daestreba. Ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დღეს ევროპაში დაგეგმილ ვიზიტთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში განცხადება გაავრცელა, როგორც ბაიდენი წერს, ამ ვიზიტით ნათლად იტყვიან, რომ დასავლეთი ერთიანია თავისი დემოკრატიის დაცვაში. დღეს მივემგზავრები ევროპაში ჩვენს მოკავშირეებსა და პარტნიორებთან შესახვედრად, რაც ზუსტად ერთი თვის შემდეგ, რაც პუტინმა უკრაინაში თავისი სასტიკი ომი წამოიწყო. ჩემი პირველი გაჩერება ბელგია იქნება, სადაც ნატოს მოკავშირეებს, დიდი შვიდიანის წევრი სახელმწიფოების და ევროპის ლიდერებს შევხვდები, რათა განვიხილოთ ჩვენი ძალისხმევა უკრაინის მხარდასაჭერად და რუსეთს უკრაინაში შეჭერისთვის მძიმე საფასური დავაკისროთ. Შემდეგ გავემგზავრები პოლონეთში, სადაც ორმხრივი შეხვედრა მექნება პრეზიდენტ ანჯეი დუდასთან. ამ ვიზიტით ჩვენ ნათლად ვიტყვით, რომ დასავლეთი ერთიანია ჩვენი დემოკრატიის დაცვაში. პუტინი ფიქრობდა, რომ დაყობდა, მაგრამ ახლა უფრო ძლიერები ვართ, ვიდრე ოდესმე უახლეს ისტორიაში. ჩვენ უკრაინის გვერდით ვდგავართ და გავაგრძელებთ იმის უზრუნველყოფას, რომ პუტინმა თავისი ქმედებებისთვის მძიმე ეკონომიკური ფასი გადაიხადოს, აცხადებს ბაიდენი. Ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველი ჯეიკ სალივანი აცხადებს, რომ შეერთებულ შტატებს არ დაუფიქსირებია ჩინეთიდან რუსეთისთვის სამხედრო აღჭურვილობის გადაცემის ფაქტი. სალივანმა ჯო ბაიდენისა და სი ძინპინის სატელეფონო საუბრის შესახებ ისაუბრა, რომელიც რამდენიმე დღის წინ შედგა. წინასწარ პროგნოზს ვერ გავაკეთებ, რა შემიძლია ვთქვა, არის ის, რომ პრეზიდენტების საუბრის შემდეგ სამხედრო აღჭურვილობის გადაცემის ფაქტი არ დაფიქსირებულა და ამ საკითხს რა თქმა უნდა ვაკვირდებით. პრეზიდენტმა ძალიან ახლა დააფიქსირა
Sizin Bintan Saubrisa, Americis poziția da, ișede gebirat samhedru ahtjuri lobis gadat semas mohoiba de opicropisini amastalien, gargatike, benganat schada salivanma. Eurocaușirul Olapersga a cetat strâmb rusul energoresurse bzeari, ostamuk idebuli magrama moment istis organizația sarșeuțlia rusul energoresurse bzesrula duaristma amișesaheb germanis ganslerma Olaf Scholzma, Europarlamentis prezidenti Roberta Metzolasna șefodreșem de gamartul briefing se ganat schada. Olaf Scholzma de Roberta Metzola Ucraina și rusetis agresia de rusetis țina amdegdat să se buli sancție bidane hiles. Germanis ganslerist mit rusetis țina amdegdat să se buli sancție bis efecti ucotual sa cinua de isu programatul. Eurocaușirii ყველაფერს გააკეთებს რომ რუსულ ენერგორესურსებზე არიყოს დამოკიდებული, მაგრამ ამ მომენტისთვის ორგანიზაციას არ შეუძლია რუსულ ენერგორესურსებზე სრულად უარის თქმა. Ჩვენ გადავწყვიტეთ რომ რაც შეიძლება სწრაფად გავხდეთ რუსეთის ენერგორესურსებისგან დამოუკიდებლები და ამ საკითხზე ყოველდღიურად და ინტენსიურად მუშაობთ. Ამისთვის აუცილებელია ინფრასტრუქტურის შექმნა და ახალი შეთანხმების გაფორმება სხვა მომწოდებლებთან. Დივერსიფიკაცია თუ სწრაფად მოხდება, ეფექტიც ავტომატურად დადგება. Საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელ ჟოზეფ ბორელს ესაუბრა. ამის შესახებ ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში წერს. ესაუბრა ჟოზეფ ბორელს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის დაჩქარებული გზისა და უსაფრთხოების შესახებ, მათ შორის შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხზე. „მადლობელი ვარ ვიცე-პრეზიდენტ ბორელის საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ კიდევ ერთხელ გამოხატული მხარდაჭერისთვის“, წერს სალომე ზურაბიშვილი. COVID-19 სამკურნალო პრეპარატ პაქსლოვიდის პირველი პარტია საქართველოში უკვე ჩამოვიდა. ჯანდაცვის სამინისტროში აღნიშნავენ, რომ საქართველო პირველი ქვეყანაა რეგიონში, სადაც COVID-19 სამკურნალო მედიკამენტი ხელმისაწვდომი ხდება და ის პაციენტებს უფასოდ გადაეცემათ. პაქსლოვიდი COVID-19-ის წინააღმდეგ შექმნილი პირველი ყველაზე ეფექტური წამალია მედიკამენტი ვირუსის გამრავლების უნარის შეზღუდვას ახდენს. პაქსლოვიდის ინფიცირების დადასტურებისთანავე გამოყენების შემთხვევაში დაავადება ვეღარ პროგრესირებს, რაც ამცირებს ჰოსპიტალიზაციის რისკს. მედიკამენტი 80%-ამდე იცავს დაავადების გართულებისგან. პაქსლოვიდით მკურნალობა ვირუსის დადასტურების ადრეულ ეტაპზე უნდა დაიწყოს. მკურნალობის კურსი 5 დღეს მოიცავს. ყველაზე სანდო რანდომიზებული კვლევებით ეს მედიკამენტი იძლევა ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილობის შემცირებას 89%. მედიკამენტი რაც არა კარგი მედიკამენტი ქონდეს, მედიკამენტის კვლავას მაინც ჯობი არ დაგემართოს. Და თან თუ დაგემართება, ვაქცინაცია 10-ჯერ იცავს სიკვდილობისგან. კი ეს 90-ჯერ იცავს, მაგრამ ნუ ადამიანები ვარ და მედიცინა მაინც არ არის დაზღვეული, არ არის. Კი ბატონო, ის 10% რო გარდაიცვალოს, მაინც ხო ცუდია. 1% რო გარდაიცვალოს, ისიც ხო ცუდია. ამიტომ ვაქცინაცია აუცილებელია არავითარ შემთხვევაში. პაქსლოვიდი არ ჩაანაცვლებს ვაქცინაციას. ვაქცინაცია რაც შეიძლება ბევრმა უნდა აიცრას, რათა ვიყოთ თავაწეული თანამამად და დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. ვინმეს კითხვა არ დაებადოს, რომ პაქსლოვიდის შემოტანა ჩაანაცვლებს ვაქცინაციას. Გამორიცხულია, ვაქცინაცია რჩება მაინც ძირითად საშუალებად. Turkmenistan importirebuli preparatebis zia gaphartovda 45-amde dasakhelebis medikamentis shezena sakartvelos mosakhleobas ukve 3-dit saaptia kokselshi sheuzlia iapi medikamentebi farmadepos aversis da PSP-s kselshi akhelmisatsdomi. Garda amisa khvalidan medikament ksarelto shezena shesadzlebeli ikneba GPS-is mtel kselshi igive medikamenti khelmisatsdomia farmasakhvis saaptia kokselshi sakartvelos mtavrobis gadatsqetilebis turkuli farmatseutuli bazris gakhsnis shedegat preparatebis fasi sashualot 60-80% პროცენტით შემცირდა. მოსახლეობისთვის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა სახელმწიფოს პრიორიტეტია. ჯანდაცვის სამინისტროში ამ მიმართულებით მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. 50 ლარი ახლა გადავიხადე და უფრო 180 უნდა გადავიხადე. იდან დაემატა ონკოლოგიური მედიკამენტები, ასევე დაემატა თქვათ ანტითრომბოზული საშუალებები. აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტინაშთი ქონდეს იმისთვის, რომ სრულად მოვიცოთ ფარმატეპოს ქსელი და ნებისმიერი მომხმარებლისთვის იყოს ხელმისაწვდომი. გაჩინა 10-მდე მედიკამენტი, რომელზეც 57%-იანი ფასდაკლება გამოდის. ეს გახლავთ თურქული წარმოების აბიბრაბინის და ნობელის პრეპარატები, რომლებიც ძირითადად არის კარდიოლოგიური, ნევროლოგიური და ალერგიის საწინააღმდეგო. მაგალითად ისეთი, როგორიც არის ვანსიარ, დუობაზოსერკი. Ყველა ის მედიკამენტი, რომელიც შესაძლებელი იყო პროაქტიულად დაგვერეგისტრირებინა, უკვე განაცხადების გარეშეც სამინისტრომ დავარეგისტრირა მედიკამენტები და უკვე ფარმაცევტულ ბაზარს შეუძლია თამამად
ყოველდღიური ბიუროკრატიის გარეშე პირდაპირ შემოიტანოს მედიკამენტები. თურქეთის ბაზარი არის დიდი ბაზარი და წარმოებლები ცდილობენ დიდი ბაზარი აითვისონ და უფრო შეღავათიან ფასთავაზობენ მოყვარებელს. ასევე მეორე მიზეზი არის ადგილობრივი წარმოება და შედარებით იაფი უშდება ადგილობრივ წარმოებას, იქ წარმოება და საქართველოს მოტანა იაფი ჩდება.